ახალგაზრდებისთვის სოციალური მეწარმეობის პროექტი გრძელდება. განაცხადების მიღება 15 მაისამდე გაგრძელდება. პროგრამის მონაწილეებს სხვადასხვა მიმართულებით საინტერესო იდეებს დაუფინანსებენ. მიზანი ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობა და სოციალური საწარმოების განვითარება. 2022 წლიდან მოქმედი პროექტის ფარგლებში უკვე ათეულობით საწარმო დაფინანსდა. პროექტში მონაწილეობის მისაღებად ახალგაზრდები გარკვეულ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ. Social მეწარმეობის პროგრამა მოგცა საშუალება, რომ ჩვენ შეგვეძინა ისეთი ტექნიკა, ისეთი ხარისხიანი ტექნიკა, რაც მოგცემდა ამ პროექტის უკვე საწარმოდ გარდაქმნის საშუალებას. ლუკა ქამუშაძე ერთ-ერთია, ვინც თბილისის მერიის სოციალური მეწარმეობის პროგრამით უკვე ისარგებლა და პროექტის განსავითარებლად გრანტი მიიღო. მისი საქმიანობა ქართული სპორტული კომიქსების შექმნა. მის მიერ შექმნილი კომიქსების მიზანი ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია. კომიქსების მთავარი გმირი პატარა ბიჭია, რომელიც სპორტული ცხოვრებით ცხოვრობს. თბილისის მერიის ხელშეწყობით კი კომიქსები ჟურნალი ყველა იმ პატარის მეგობარი გახდა, ვისაც სპორტი ძალიან უყვარს. ლუკამ გრანტი გასულ წელს მიიღო. ის პროგრამის გაფართოებას და მეტი ადამიანის დასაქმებას გეგმავს. სოციალურ საწარმოს მნიშვნელობას ის არის პროექტში, რომ ჩვენ შანშებოსული თან ხახ მარდება ის სოციალურ ბიზნესს და ასევე რა მიზნობრივი ჯგუფები ყავს დასაქმებული. ჩვენთან ხატვის პოზიციაზე ასევე ჩვენც ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები. Да, асеве ам შემოსული ასე გამ ნოველადან შემოსული თანხა ხმარდება სპორტულ კლუბ გარდასახვას ბავშვებს. ანუ სპორტულ კლუბ გარდასახვა არის რაგბის კლუბი არის, სადაც ბავშვები უსასყიდლოდ იღებულმე სერვისას თქვა, თუ ვარჯიშობენ, სწავლობენ, ასე თქვა, ფინანსდებათ გასვლითი ღონისძიებები, ფორმები და ასე შემდეგ. და ეს პროექტის მაგათ ხარდაჭერად იქცა. ახალგაზრდების ეკონომიკური გაძლიერების მიზნით თბილისის მერია სოციალურ პროგრამაზე განაცხადების მიღებას წელსაც იწყებს. ამ პროგრამით სარგებლობა იმ ორგანიზაციებს შეუძლიათ, რომლებიც ახალგაზრდების მიერ არის დაფუძნებული. პროექტის მიზანი კი სოციალური მისია. ის ორგანიზაცია, რომელიც კრიტერიუმებს დააკმაყოფილებს ამ პროგრამის ფარგლებში, თბილისის მერიისგან 50,000 ლარს მიიღებს. პროგრამაში მონაწილე ორგანიზაცია ვალდებული იქნება მერიის მიერ დაფინანსებულ პროექტში მხოლოდ ახალგაზრდები დაასაქმოს. Პროგრამის მიხედვით შესაძლებელია დაფინანსდეს სოციალური მისიის მქონე პროექტებით. მათ შორის მცირე ზომის საწარმოების, ლაბების, შემოქმედებითი სტუდიების, სახელოსნოების, ჰოსტელების, კაფებარების, სასწავლო ცენტრების, გასართობ სარეკრეაციო ცენტრების შექმნისა და განვითარების მიზნით. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის დაინტერესებული ამ პროგრამით. წინა წლებში საკმაოდ დიდი იყო ინტერესი და ახლაც მუნიციპალიტეტი მზად არის, რომ ყველანაირად ხელი შეგიწყოთ და დაგეხმაროთ თქვენი იდეების განსახორციელებლად. თბილისის მერია ამ პროგრამას უკვე 2 წელია რაც ახორციელებს და ყოველწლიურად დაახლოებით 30-მდე პროექტს აფინანსებს. ბიუჯეტი 9.5 მილიონი ლარია. ეს პროექტები უნდა მოემსახუროს როგორც ერთის მხრივ სოციალურ მიზანს, ასევე ახალგაზრდების ეკონომიკურ გაძლიერებას. Да, რა თქმა უნდა, ხელი უნდა შეუწყოს ახალგაზრდების რეალიზებას და მათი უნარების წარმოჩენას. Რა თქმა უნდა, რეგისტრაციის დროს გათვალისწინებული იქნება გამოცდილება ორგანიზაციების, ასევე მენეჯმენტ ჯგუფის. ახალგაზრდულ ორგანიზაციებს, რომლებსაც აღნიშნულ პროგრამაში მონაწილეობის მიღება სურს, რეგისტრაციის გავლა უკვე შეუძლიათ. განაცხადების მიღება დღეს დაიწყო და 15 მაისს დასრულდება. დაინტერესებულ პირებს დამატებითი ინფორმაციის მიღება თბილისის მერიის ვებგვერდზე, tbilisi.gov.gz-ზე შეუძლიათ.